ჩვენი შეგარასების შემდეგ ისტუმარ ნინო ქათამაძე. მოკლედ რა პოპულარული ვარ. ესეთი ტაში მე არ მახსოვს ჩემ. ეთქობა შენც იმოქმედი რაღაც რო შემოხედი რა. რაღაცნაირად ხო, ნინო? ნინო, მოგესალმებით. საღამშვიდოს. დიდი მადლობა რომ შენ ჩემი გადაცემისთვის გამონახეთ დრო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივია თქვენ დონის მომღერალი რო ჩემს გადაცემაში არის სტუმრად. ნუ ეს მე ამას მე გულით მიდა. ეს მე გულით მიდა აღნიშნო. მართლა გეუბნები. დიდი მადლობა. ხო და მე მაგალითად სახა სანამ რაღაც თემებს შევეხებით რომელიც უფრო აქტუალურია მინდა ცოტა ესე შენს ისეთ თემას შევეხო რუსეთის თემას. დიახ. რუსეთის თემას. მე ვიცი თქვენ რუსეთშიც მოღვაწეობთ. დიახ, აქტიურად. საკმაოდ აქტიურად. აქტიურად. და ნუ ახლა საქართველოსი ჩამოხედი, უბრალოდ ახლა რუსული შოუ ბიზნესი გიგასაგებია რომ კარგად არის და რაღაცა. ჩვენთან რატო ჩამოხედი ჩვენთან რომ ჩვენ შოუ ბიზნესს დახედო უბრალოდ როგორ არის. ჩეკადო ფრინა და მე დახედო. ზეც. აი ბალბოკი, აა? ხო, მართალი, ამიტომ ახლა ჩვენი შოუ ბიზნესი მაგალითად ვერ არის კარგად. აკალე ხო, ვეღარ ძლივს დადის. ხო და ამას წინა წაუყვანია სოფელში ეს საწყალი. დასვენებო. წაუყვანია სოფელში, ხო და წამიყვანეთ იქ კარგად გავხდებიო. ხო და წაუყვანეთ დაუსვიათ სახში, მე ავდგარდა ბალკონზე. აივანზე გავუყვანიათ და ხო და აივანზე რომ გავიდე ვეღარ შეძ დაიღალა. დაიღალა და მე ისე შეიყვანა. აი ესეთ მდგომარეობაა შემონინდა ჩვენთან ეს. რაბადა. ჯო ბაიდენის ვიზიტთან დაკავშირებით მინდა შეგეკითხო რაღაც თემა. ნუ ვიცი რომ კონცერტზე შენც იმღერე. დიახ. კმაყოფილი ხარ იმით? კონცერტის დღეს მე რომ ვიმღერე კმაყოფილი ვარ, მაგრამ მეორე დღეს ვერ დავინახე სადმე თუ ვიმღერე ნავღერი თუ მქონდა, იმიტომ რომ ტელევიზორს რო უყურებდი, გული მისკდებოდა მეთქი. აი ვერავე ყوري დამშავებია ისეთი თქვა. არა, ჩანდ ტელევიზორში დაგიხარ. არა, კარგი იყო და თან სასაცილო ამას რა მოყვა, იცი რომ ხელში მეჭირა მარაკასები, აი ეს მარაკასები რა. ხო და მე კითხებოდა ერთი ადამიანი, ვისთანაც ბევრი ამბის ამბავს გაიგებ ხოლმე რა, ამბები უგროვდება და შენ ის ხელშიო რა გეჭიროდა? მეც ახლა რატომ ეჭირა ვერ გავიგე, იმიტომ რომ მეგონა რომ რაღაცა იქ გერას გავაჩერებდი, შეიძლება რითმი შემოსულიყო და რაღაცას იქ რაღაცას გავრითმავდი რაღაცას და აი რაღაცნაირად თეთრ ფონზე მწვანე კვერცხები ხელში და ბოლოს ქეს რო ის ჩინური კვერცხები რო არის ხოლმე ნერვიულობდა და ატრიალებდა. ესე ნერვიულობ ხოლმე ეგეთ კონცერტებზე? კი, არა, ყველა კონცერტზე ნერვიულობ ხოლმე. თან ესეთ კონცერტზე მითუმეტეს, იმიტომ რომ ქართულად რომ ღერი ხარ, ღერი ისიც არის მის და ხო იცი ჩემ მე რა ენაზე ღერი ხარ. ვიფიქრე აგენტი არ ეგონომეს. სახელი აქვს შენ ენას რაღაც ისეთი. რა მე არ დაარქვი? არც ისე ერთხელ მომწერეს რომ ოლეი სიმღერის თარგმანი როგორ არის ტექსტი გავგზავნეთ და გადავთარგმნოთ. ჩვენ კარგი იქნება, აჭარულად იქნება ძალიან კარგი. ოლეი, ოლეი. ну კარგი სიმღერა. აჭარულად ოლეი უა. აჭარულად. ოლეი, ოლეი, ოლეი. ზიური მომღეროდა. მახსოვს ყველაფერი. ყველაფერი მახსოვს. ხო და შეხოთაშორის ჯო ბაიდენი ყოფილა გადარეული. რა კარგად მიღერაო, რა კარგი გოგო ყოფილა, საიდან არისო ეს? საიდან არისო? და მე უთხესო აჭარელიაო, აჭარელი. იცი აჭარ, როგორ არ ვიცი კაცო, ბათუმი, როგორ არ ვიცი? სამთავრობოს ხდობა რომ ჩაატარეო იმას, რა ქვია, შენებარე ობიექტზე მიშას უთხრა. ეს არ არის აჭარ. ხოთაშორის მინდა გითხრა, რომ აჭარ არის მუსიკალური აკვანი რა, ძალიან ბევრი მუსიკოსი გამოზარდა აჭარამ. მაგრამ თქვენ კახუჩელა ხო არის? კი. კახუჩელა ხუჩა მაღლაკელიძეც ხო თქვენი? კი, ხიჩულიაც. კობახაბაზი. კობახაბაზი. მაგი ხო იცი სკრეჩავს. სანგურე.
ხო. იავნანას საქველმოქმედო საღამოზეც გამოხედით და ძალიან კარგად შეასრულეთ სიმღერა. მე ჩვენ უყურებთ ყველაფერს, ვადელებ თვალყურს, გალბატონინო. ჩვენ ძალიან აქტიური მსმენელები ვართ თქვენი, კონკრეტულად თქვენი მუსიკის. ხო და როგორ დაგვიხასიათ? ჩვენ იმედი მაქვს იმ საღამოზე. საქველმოქმედო საღამო გვექნება 21 აგვისტოს კოლონადებზე. ეს ჩემი საოცნობო კონცერტია. ორკესტრის და აჭარული კაპელის თანხლებით ვღერებთ ძალიან საინტერესო რეპერტუარს და ეს როდის? ეს იქნება იავნანას ფონდისთვის 21 აგვისტოს ჩემ დაბდღეს. 21 აგვისტოს შენ დაბადების დღეა. ოქროს დაბადების დღე ხوار 21-ის ხوار ხდები. არა, 12-ის. 12-ის რა გადარჩა? რა გადარჩა? ოქროს ვერცხლის. დაცოდი ბიჭი ხარ. მე ვარ ცოდი ბიჭი, ნინო? კაი და მე ვიცი რომ თქვენ დედეტესთან ერთად ჯგუფი არსებობს, ესეთი ძალიან კარგი ჯგუფია. თამონისებელი ვარ ერთ-ერთი მსმენელი ძალიან ახლო. ქონდათ რაღაცა ესეთი აქცია ომის წინააღმდეგ. შეგიძლიათ 2-3 სიტყვით მაგასთან დაკავშირებით უკითხოთ? ეს ალბათ ეხა ძალიან იუმორით ვერ მოვდგებთ ამას, იმიტომ რომ ერთადერთი მუსიკოსი იყო, ვინც არ მართალი ფაქტების შემდეგ, აგვისტოს ომის შემდეგ ერთადერთი მუსიკოსი იყო, ვინც ხმამაღლა თქვა, ანუ მუსიკით თქვა, რომ არის როლოთ ნისტრელა ერქო კონცერტს, ერქო კონცერტს და სცენაზე იყო ასრულებდით ოსები, უკრაინელები, ქართველები და სხვა შორის აფხაზებიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ აფხაზურად მომღერალი აფხაზები ვერ ნახეს, იმიტომ რომ აფხაზები იყო, რომლებიც ინგლისურად ღეროდნენ როკ-ენ-როლზე. ამ კონცერტში ასე თქვა ვერ მოხდენ, მაგრამ ერთადერთი ადამიანი იყო, ვინც ამ კონცერტზე ასეთი ფორმით გამოხატა. ქონდა მთელი რიგი ვიდეო, ასე თქვა თანხლები, იმიტომ რომ იქ იყო მთელი ომის კადრები, იმიტომ რომ თვითონ ეს დედა იყო ამ ომის დროს, ყველა ფაქტის დროს არის ხოლმე, რა. ომის დროს იყო, ჩამოვიდა სპეციალურად ოსეთშიც, იყო ძალიან ახლოს ქართულ ტერიტორიებზე და ნუ აიქ სადაც ცუდი რაღაცები ხდებოდა, იქაც იყო და ბევრი კადრები ქონდა მოკლედ აქეთან და ძალიან სერიოზული პრესკონფერენციით, ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ პროტესტის ფორმით იყო ეს კონცერტი და მე არ მქონდა უფლება, რომ არ მემიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ მე მქონდა საშუალება, ჩვენ მქონდა საშუალება, რომ ამ კონცერტის საშუალებით გვეთქვა ჩვენი ხმა გაგვეჟღერებს. გამიზეზე ზეწოლა არ ყოფილა თვითონ ხელისუფლების ხიდან რუსეთ. არა. არანაირი, ხო? არანაირი არსაიდან არასდროს, იმიტომ რომ ჩვენ ხოლმე მივდივართ კონცერტზე, ხვდებით უბრალო ადამიანებს. გვისმენს უბრალო ადამიანები და ხვდებით გვაქვს საერთო სათქმელი და არის ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს, ასე ვთქვათ, შეხვდეთ და შეხვედრის დროს გაორკვეთ, რა არის მართალი, რა არის კარგი, თორე აქედან ახლა კოსმოსშიც ბევრი რამ ხდება. კი, გასაგებია. კარგით, მოდი გადავიდეთ სხვა თემაზე. მე ვიცი, რომ ხვალ არის ძალიან ესეთი განსაკუთრებული დღე. დიახ. იმიტომ რომ ფესტივალ არტგენზე გამოდიხარ, ხვალ გაქვს კონცერტი. რომელ საათზეა? ალბათ 8-ზე ან 9-ზე ან 7-ზე. ზუსტად არც. ჩვენი საპარალელო კონცერტია, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ სადაც არ უნდა ვიყოთ, ყოველთვის ბრუნდებით არტგენზე. ეს იქნება დრო მითხეს, რომ ერთ საათი მივღერეთ მე გიშყვარ ხა კაცო, წელიწადში ერთხელ ვღერებ საქართველოში და ერთი საათი კაკრას გინდა ერთ საათს რომ ღერი ხარ მე სიმღერა. იმისთვის რომ ყოფილიყო ძალიან ლამაზი და გვეყოლება დავემატეთ კამერული გუნდი, იქნება ესეთი სიმებიანი პირველი სკრიპკები, ალტი, ჩელოები. პატარა გუნდი, იმიტომ რომ პატარა სცენა მეტი ვერ დაეტევა. და ესეთი საინტერესო გინდა რომ იყოს, არ ვიცი, იმიტომ რომ მე განებივრებული ვარ, რომ მივიდიო რა არტგენზე, მოდის მსმენელი, იწყებს სიმღერას, ამთავრებს სიმღერას და მე ვძივარ იქეთ უკრავტავ ცხოვრმე და მოდივარ სახლში, არ ვიცი. მე რამდენი სიმღერით წარსდგები ახლა რეალურად? მოყოლებული. რა ვიცი, აბა 20? არ ვიცი. 20-25. მართლა არ ვიცი. აი მე მასში შეგეკითხები, აი რამდენი სიმღერის შემდეგ გეღლება ფეხი? თუ გეღლება ფეხი. ეს ხო არის, ეს მომენტი ხო არის, ნინო, ნუ გწყიზ, ნინო, ჩემო, ნუ რა.
აი, ისეთ არის მე და გამახსენდა ქათამაძეების ამბოში. თუ მეყლება ცალიფეხი, ქევდგავარ ცალსაცერი. ქევრია ხო. ზოგი სათის